ეს 22 ultras ვიდეოში რა გავარკვიეთ? გავარკვიეთ, რომ IT-ია, მაგრამ ვიდეოს ბოლოში ვახსენე, რომ ეს 22 მომეწონათქო ძალიან. ხო და აგერ ეს 22, აკეთე ეს 22 პლუსი. და ერთი შეხედვით თქოს, რაღაცნაირად მოსაწყენი ტელეფონებიაო, მაგრამ არიან რა. ასევე ultras ვიდეოში კიდე ის ვახსენე, რომ იმდენად ექსტრა ფუნქციები აქვს ქო ტელეფონს, რომ მომხმარებლების 80%-ს მე მგონი საერთოდ არ ჭირდება ეგ ფუნქციები. და ამათ, ანუ ამ ორივე smartphones, მე მგონი ყველაფერი აქვს, რაც გვჭირდება smartphone-ებში. მაგალითისთვის, რაც გვჭირდება, მშვენიერი ეკრანები არის. ძალიან მაგარი წარმადობა და კაი ოპტიმიზაცია, ეგეც გვაქვს. კაი კამერების არჩევანი, ეგეც ადგილზეა. ულამაზესი და დახვეწილი დიზაინი, ეგეც გვაქვს. და პრინციპში ნორმალური ელემენტი, ანუ ერთდღიანი ელემენტი, სუ რო გავწუროთ ყველაფერი. ეგეც ადგილზეა. და არ ვიცი, მეტი რა უნდა გინოდეს ტელეფონისგან თითქოს. პასუხი კიდე ძალიან მარტივია, მე მგონი სხვა არაფერი არ გჭირდება ამ ტელეფონებისგან. ხო, მოსაწყენ ძირითადად იმიტომ ეძახის ხალხი, რომ თითქოს დიდი ნაბიჯი არაფერი არ ყოფილა ძინა თაობასთან შედარებით და რაღაც მომენტში ეგრეც არის, რომ ფურსელზეც და ვიზუალთაც კი რო დავაკვირდეთ, მე მგონი შორიდან ვერც კი მიხვდებით რომელი ტელეფონია, ანუ S21-ია თუ S22. იმდენად თითქოს ერთნაირი დიზაინი აქვს თქო. თუმცა S21 პატარა ვერსიას ერთი რაღაც აკლდა, რომ თითქმის ფლაგმანის smartphone-ი ყოფილიყო და ეს არის ის, რომ უკანა პანელი ქონდა პლაზმაისგან გაკეთებული. კი, ისე არ იგრძნობოდა როგორც EFS-იანი ტელეფონი, მაგრამ არც იგრძნობოდა ისე როგორც ფლაგმანი ტელეფონი. ხო და გამოგვისწორეს, ეხა აქ უკანა პანელზე გვაქვს შუშა და ულამაზესი შუშა პირველ რიგში. ჯერ რომ ეს ფერია ძალიან ლამაზი და მე ხელში როცა გვიჭირავს ნამდვილად სრულფასოვანი ფლაგმანის smartphone-ის შთაბეჭდილებას ტოვებს. ერთ იმას აღნიშნავ პლუს მოდელთან შედარებით, რომ ხელში ბევრად უფრო კომპაქტურია, უფრო რაღაცნაირად, აი სასიამოვნოდ გამოსაყენებელი ტელეფონია და იმის მიუხედავად, რომ ხო რო 6.1-ინჩიანი ეკრანი აქვს ამ ტელეფონს, თითქოს რაღაცნაირი მართლა კომპაქტური smartphone-ია. იმდენად უზარმაზარ ტელეფონებს ვართ უკვე შეჩვეულები. ხო, ნუ ერთი ის არის, რომ ეკრანის გარშემო ძალიან პატარა ჩარჩოები გვაქვს და თან ზომაშიც დაპატარებულია წინა მოდელთან შედარებით, ამიტომ ალბათ მაინც ეგ არის, რაც ნუ გვაგზონგნებს როგორც კომპაქტურ smartphone-ს. თუმცა მაინც ხელში ეხა თქვენ შეხედავთ, რამდენად კომპაქტურად გამოიყურება. და მეორე რამ, რაც ესე ვთქვათ, ცოტათი დახვეწეს, ეს არის ეს კანტი. ორივე მოდელში, რა თქმა უნდა, ეხა თითქოს რაღაცნაირი უფრო უხეში დიზაინი აქვს რაღაც მომენტში, მაგრამ თან მაინც ბოლომდე ბრტყელი კანტები არ აქვს, ანუ რაღაცნაირად ვერ რისკავენ თითქოს ბოლომდე მაგის გაკეთებას. მაგრამ ძალიან მომწონს, ხელში ძალიან სასიამოვნოდ იგრძნობა ორივე, თან იმდენად უხეშიც არ არის, რომ ხელში გვერჭობა და ცოტა უხერხულ და უცნაურ შეგრძნებებს გვიტოვებს, არა, მომრგვალებულია, თან თვითონ ესეც მომრგვალებულია და მოკლედ, ანუ რა ვიცი, ერგონომიულობის კუთხით ნამდვილად კარგად გამოვიდა ყველაფერი, როგორც პატარა, ასევე ჩვეულებრივ, ასევე დიდ მოდელში, S22 Plus-ში. და ნუ ეს კამერის ჭრილი, თუ S22 Ultra, აღარ იმეორე, ასე ვთქვათ, წინამორბედის დიზაინს, ამ შემთხვევაში იგივენაირი ეს კამერის ჩარჩო დაგვრჩა უკანა მხარეს, რომელიც ცალკე გამოყოფილია, ასე ვთქვათ, ჩარჩოდან არ გადმოდის ამ უკანა კამერის ჩარჩოში და მოკლედ, ნუ ცალკეა თავისთვის, ლამაზია და ერთგვარი S22 და S21 სერიის დამახასიათებელი ნიშანია რაღაც მომენტში. ხო და რა ვიცი, ვიზუალურად მოკლედ ორივე შონურად გამოიყურება, სრულფასოვანი ფლაგმანის smartphone-ებია რა თქმა უნდა და თან, ნუ ფერების შემთხვევაშიც ორივე განსხვავებულია, მაგრამ აი ეს მწვანე ფერი მომეწონა მე პირადად ძალიან. უცხოა, განსხვავებულია, ლამაზია და კომფორტული smartphone-ია მოკლედ. აი 5-დანვე როგორც კი ამოვიღე ტელეფონი და ხელში დავიჭირე, მად მივხვდი, რომ უკვე кай ტელეფონია, თქო და გამოყენების შემდეგ მივხვდი, რამდენად кай ტელეფონი აღმოჩნდა მოკლედ ეს. გადავალ მე ეკრანებზე, იმიტომ რომ ეკრანების შემთხვევაში რა ხდება? ეკრანების შემთხვევაში ორივეზე გვაქვს ძალიან ნათელი ეკრანები. რა თქმა უნდა, ორივეზე არის OLED პანელი, რა თქმა უნდა, ორივეზე გვაქვს 120Hz-იანი განახლების სიხშირე, რა თქმა უნდა, ორივეზე გვაქვს უსწრაფესი ანაბეჭდი სენსორი და რა თქმა უნდა, Samsung-ის ეკრანი გვაქვს ორივე ტელეფონში. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა, იმას ნიშნავს, რომ კონტრასტული ნათელი ეკრანებია, მშვენიერი ხედვის კუთხეებით და მშვენიერი ფერებით. 120Hz-იანი განახლების სიხშირე კაია, რა თქმა უნდა, უბრალოდ განათებაზე, ანუ სიკაშკაშეზე ვიტყვი, რომ 1300-ნიტიანი ეკრანი აქვს პატარა მოდელს და 1750-ნიტიანი ეკრანი აქვს დიდ მოდელს. იდეაში დიდი სხვაობაა თითქოს ფურცელზე, მაგრამ გარეთ როცა გავდივართ ორივეზე, ყველაფერს იდეალურად ვარჩევ. ანუ პირდაპირ მზეზე როცა გავალთ, ყველაფერი გარჩევად ირჩება. რა თქმა უნდა, ამის ეკრანი უფრო ნათელია, ultra-smooth ეკრანი გვიყენია აქ, მაგრამ ესეც რულად საკმარისია განათების კუთხით. მომწონს კიდე ის, რომ ბრტყელი ეკრანი გვაქვს ორივე ტელეფონზე, მორკალული არც ერთი არ არის და ბევრად უფრო ლამაზად გამოიყურება ჩემი აზრით. არც შემთხვევითი დაჭერები არ გვაქვს და ესეც რო უყურებთ, მოკლედ
არ ვიცი. Ну, მე პირადად მირჩევნია, რომ თქვენ დაწერეთ რომელი პრო მოგწონთ, უბრალოდ მორკალული თუ ჩვეულებრივი ბრტყელი ეკრანები. წარმადობაზეც ისე ორი სიტყვით ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს 22 ულტრას განხილვაში ვახსენე, რომ ძალიან მაგარი წარმადობა აქვს, ყველაფერი დაფრინავს და რა თქმა უნდა, ახაც იგივენაირად იქნება საქმე. ერთი სხვაობა ის არის, რომ ოპერატიული აქ მხოლოდ 8 გიგაბაიტი გვაქვს ორივე მოდელზე, უფრო მეტი ოპერატიული ხარდაჭერა კიდე საშუალება არ გვაქვს, მაგრამ ფაქტია, რომ მუშაობს ორივე ტელეფონი Snapdragon 8-ზე, უახლეს ჩიპსეტზე. მშვენიერი ჩიპსეტია, ბენჩმარკის ტესტებიც მაგას გვეუბნება და მოკლედ ხედავთ ხო თქვენს ამ ყველაფერს. ისე რეალურად ყოველდღე გამოყენებაში ყველაფერი იდეალურად არის. არსად არაფერი არ შემინიშნოს ზოგადად, არც სოციალების სკროლვაში, არც რამე აპლიკაციების დაკრაშვა, არც არაფერი, მოკლედ, არ ვიცი, ფლაგმანი smartphone-ია, ფლაგმანი ჩიპსეტია და ისე Samsung-ის კაი ოპტიმიზაცია აქვს ტელეფონს, ამიტომაც რამეზე გაჭედვა მე მგონი ეგეთი რამე ჯერჯერობით არ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში. Ну, რა თქმა უნდა, Android-ი გვიყენი, Android 12-ია, სულ ახალი One UI-ა, ისე და ისე ეს ულამაზესი UI გვაქვს ამაზე დაყენებული, ისე და ისე კაი ოპტიმიზაციით და მოკლედ ამ smartphone-ის გამოყენებაც მშვენიერი გამოცდილება იყო. Ну, цина модельთან შედარებით, ხო გითხარით 220 ზომაში დაიკლოთ ხო და კიდე დაიკლეს ამ ორივე ტელეფონის ელემენტებმა. 4500 და 3700 გვაქვს პატარა მოდელში. ლოგიკურია, რომ ცოტა უფრო ნაკლებ ხანს უნდა მუშაობდნენ, მაგრამ რეალურად ერთდღიანი smartphone-ებია, დღენახევრიანი შეიძლება პლუს მოდელი. ზოგადად შენიერია, ანუ კაი ციფრია, იმიტომ რომ რა ვიცი, პატარა მოდელი ხელიდან არ გამიგდია, ჩავთვალო თელღის განმავლობაში და საღამოს კიდე მქონდა დარჩენილი დაახლოებით 25-30%. როგორც მახსოვს და რა ვიცი, მე მგონი ძალიან კაი შედეგია, თან რამე რო იყოს დამოხდეს ამბავში 45 ვატით და 25 ვატით იქნება პატარა მოდელი. ამიტომაც უცებ დატენვა პრობლემას არ წარმოადგენს, მაგრამ ისე, რა თქმა უნდა, არ არის 2-დღიანი, 3-დღიანი smartphone-ები, როგორც მაგალითად, რა ვიცი, 13 Pro Max-ი ან 13 Pro, მაგრამ ესენიც მაინც გამოირჩევიან იმით, რომ ერთი სრულფასოვანი მთხე უნდა ქვეყოს ორივე ტელეფონი. კაი, კამერაზე გადავალე ხა, იმიტომ რომ კამერაშიც მოხდა რაღაც ერთგვარი აპგრეიდი. Ну, ультравайд კამერა პრინციპში იგივე დარჩა, 12 მეგაპიქსელიანია, გვაქვს ასევე 50 მეგაპიქსელიანი მთავარი სენსორი, ეხლა რომელიც ციდიაში გაზრდილია და ბევრად უფრო კაი ხარისხი უნდა კონდეს და გვაქვს ასევე 10 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო ლინზა. ანუ სამჯერადი მიახლოების საშუალება გვაქვს ამ შემთხვევაში და კიდე 30-ჯერ შეგვიძლია მივაახლოთ, თუ დაგვჭირდა და რაღაც მომენტში კაი ფოტოების მიღება შეგვიძლია, მაგრამ ძირითადად შემთხვევაში 3x ჯობია მაინც არ გავცდეთ. რასაც მე ვაკეთებდი ძირითადად რა ფოტოებიც გადავიღე 3x-ით იყო ძირითადად გადაღებული, იმიტომ რომ, ну, ხარისხობრივად ძალიან კაია, მშვენიერი დეტალიზაცია გვაქვს და ზოგადად ფერების ამბავშიც კაი ფერები გვაქვს. Tower Linux-ს რაც შეეხება, აქაც ეთყობა, რომ HDR-ზე ძალიან კარგად მუშავეს, ანუ კაი დინამიური დიაპაზონი გვაქვს, დეტალიზაციის კუთხით უფრო უკეთესი დეტალიზაცია გვაქვს ვიდრე S21-ში ჰქონდა და, ну, უკეთესი ვიდრე ამის ტელეფონ Linux-ს აქვს და, რა ვიცი, ანუ ფერების დასმის კუთხით კარგად სვავს და ეს ყოველდღე გამოსაყენებლად, მოკლედ, იდეალური კამერაა ეს Tower Linux-ა. Ultrawide-ის შემთხვევაში არაფერი არ შეცვლა, ისევ იგივენაირი ამბავი გვაქვს, ანუ ნორმალური დეტალიზაცია, თვალ ძალიან გადასარევი არ არის. ხედვის კუთხეს არაუშავს, დისტორცია რა თქმა უნდა არის და მთლიანობაში, ну, ამ ანუ ultrawide-ში სხვაობას არანაირს არ მოგცემს. Tower Linux-ა ცოტა მაინც რაც არ უნდა იყოს, ცოტა უკეთესი გვაქვს. ღამის ფოტოგრაფიაზე რა თქმა უნდა ახაც იმუშავეს, ზუსტად იგივენაირი სულებები გვაქვს რაც ultra მოდელში, ანუ nightography დაარქვეს, როგორც მახსოვს, ანუ ღამის ფოტოგრაფიას. სახელი დაარქვეს უბრალოდ. ხედავთ ახლა მაგალითებს, რომ უფრო ნათელი ფოტოები გვაქვს, უფრო კაი სიმკვეთრე გვაქვს ზოგადად ფოტოებზე და მთლიანობაში დეტალიზაციის ამბავშიც კაი დეტალიზაცია, ამიტომაც ღამე გადაღებაზე ნამდვილად იმუშავეს. ხო, დიდი სხვაობა ის და ისევე S21 სერიასთან რო ავიღოთ, ნამდვილად არ არის, მაგრამ ეს წვრილმანი სხვაობებია ძირითად შემთხვევაში. Да, ზოგადად ეგეთი სხვაობა უნდა კონდეს იმ ტელეფონს, რომელიც ისედაც კარგია. ანუ S21, S21 Plus-ი კაი ტელეფონები იყო, მაინც და მაინც არაფერი არ გვაკლდა, იმიტომ რომ ყველაფერი ქონდა, რაც გჭირდებოდა ტელეფონში, მაგარი წარმადობა, კაი ეკრანი, კაი კამერები, კაი ელემენტები და ახაც ჩათვალეთ, ანუ პატარა წინ გადადგმული ნაბიჯია. წვრილმან რაღაცეებს შეავლეს ხელი უკეთესი ეკრანით, ბევრად უკეთესი ვიზუალით, გამოყენებული მასალებით, პატარა მოდელზე ვიწახი და კამერებით და ასე შემდეგ. მოკლედ, არ ვიცი, რას ფიქრობ თქვენ ეგ დაწერეთ, ანუ მე მაგალითად ძალიან მომეწონა ორივე მოდელი, ყოველ შემთხვევაში ვიზუალური ცვლილება რაც არის ყველაზე მეტად ეგ მომეწონა, მაგრამ S22, ეს პატარა მოდელი, ჩემი ფავორიტი გახდა ამ ახალი S სერიიდან, S22 სერიიდან. კომპაქტურია თითქოს რაღაცნაირად, მშვენიერი ეკრანი აქვს, ძალიან კაი წარმადობა, კაი ინტერფეისი და მოკლედ ნამდვილად მოწოდების სიმაღლეზე არიან Samsung-ის smartphone-ები მოკლედ ამ ბოლო პერიოდში. ეგ ძალიან მომწონს. მოკლედ დაწერეთ თქვენ რას ფიქრობთ, მე დაგემშვიდობებით და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის და რა თქმა უნდა, ახლა მოდის.